Also da ist er da, er hat sie jo. Ich hab die Mama zu machen. Ich hab die Mama zu machen. Ich გამარჯობათ მეგობრებო. დასნოვე საჭესთან ყავს. მანქანაც იყიდა და ამ ყველაფერს განახებთ ცოტა ხანში. უბრალოდ საჭესთან როცა ზის, ვერ კონცენტრინდება, მიკრდება რაღაცა. გზაზე რა. ვერ ახდენ საჭესთან, საჭესთან გზაზე რა. მოკლედ სანუ მიდიორთ? თან მიდიორთ დღეს საერთმეში 4 დღით. 4 დღით და გაჩვენებთ ამ ყველაფერს. როგორც ნახეთ, ან კაი რაღაცები არის იქ და ნახოთ რა დაგხვდება. ბენზინ ჩავასხავთ ერთ ჭამა რა თქმა უნდა და მე გვიან არის ხოლმე დალევები ეს ჯერ ჭამოვს რა მაგას რა და გადასასვლელი არ არსებობს თქვენთვის. აი მე მაგარი აქ ანუ სასტუმროს საჭიროებს ნორმალური არა. ძლის მოვასწარით, ჩამოვედით რვაზე ყოფილა ბოლო ეს ჭამის რა. დრო. ჩამოვასწარით. ხა ჩვენ დავლეთ ოფისშენს და კარგად დავიძინებთ. რა თქმა უნდა, ბარმენს ინვენტარი სულთან აქვს. რა ვიცი, მე მეგონა სხვას წამოიღებდი. აა რომა ატერია ჩანს? კი. ეს დასო მაჩუკა. კაი, კაი, წამოვი ხა ხვალ დაუბრუნდეთ. წავედით, ცოტა ფილმი ჩაუჯდებით, მაგრამ დასოს დამტენი დარჩა. ლეპტოპი წამოიღო და დამტენი დარჩა, არა და გავაფრთხილე. თან საქმე მქონდა და რაღაცები უნდა დამემონტაჟებინა. ტელეფონში ჭერდო ფილმს და უყურებ. და როგორც იქნება გავიყვეთ, არის 2 საათი და ძალიან მინდა რომ განახოთ ჩვენ ნომერი თის ხედით. ეს არის ჩვენი ტუალეტი. ტუალეტი წავა. ცოტა ჭუჭყიანი კი და ხუდა ნომერი, მაგრამ ნუ გარაფერი housekeeping-ი ცოტა დასახვეცი აქვთ. ჩვენი თის ხედი. ჩვენი თის ხედი. აი ეს არის marketing salon, ხო? იმენა თის ხედი ისეთი შემოგვდერეს. მაგრამ ნუ საერთოდ ჯამში რაც გუშინ საღამოს ნახეთ. ნუ მე ძალიან მომწონს რა, ნუ სასტუმრო. ნუ დასო ცოტა კრიტიკული არის ხოლმე, მაგრამ ნახოთ რა, ნუ საბოლოოდ რა იქნება. გახსოვთ ალბათ თურქეთშიც ძალიან კრიტიკული იყო, მაგრამ მე ძალიან საყვარელი გახდა და ძალიან მოეწონდა და ნახოთ აბა ახლა აქ რა იქნება. ახლა მოკლედ დილისკვება გამოვტოვეთ. იმიტომ რომ გვეძინა 12 საათი, კარგად კარგად გადაღილები ვიყავით და ახლა შუა დღისკვება დაწყებულია უკვე რა და დავალთ ახლა ცოტა შევჯავს და მე უკვე დაგათვალიერებინებ სასტუმროსაც დავედით. აი ესეთი სასტუმრო არის. გასასვენებელი და რა თქმა უნდა, დასო, ვანახოთ ხალ ფინალის ხედი. აი მდინარის ხედი. დავედით, ჩამოვდით. საჭმელ მივიდით. ჩავინა რა დონეზერციას და მეთხოვე. ძალიან შეწუხდი უკვე. აი ეს ვიქნება ჩამოწია თუ. და გაიღო. ასო დაიძრა და ერხაციო. კიდე ნასომი არ არის, თორე ვაიმე. ჩვენი მდინარის ხედი. თანამშრომელი მომურდეს და რკინის გასაღები 600 ლარი. ჩანთები გამოდ რა? არა, ყველაფერი აგო, გუშინ ჩავოვედ. დაწული გინდა და ხო? დაწული და ძილი მინდა. ხა ის ეს რაღაც არის, შეიძლება ყველას მოუვიდეს. იდეალური ნომერი გვაქვს, რომელიც ტუალეტიც არის რეცხება. მაგრამ და მე კარგი არ იღებ. ყველაფერი არ გქშიგით. ო, ისეთი ამბები არ გაუგეთ, აი, ამათ ადგილზე მე რა ვიმენ. VIP ნომერს გაჩუქებდი და ასე მე შენ სახელზე გადმოვაფორმებდი ისეთი ბორეტი იყავი.
მინიბარში ჯეკ დენიელსი 50 გრამია და ერთად 15 ლარი. ანუ 50 გრამი არ აღიშ 15 ლარი, აი რა შარტეც. და აქ რომ ხოთ აღჭიროთ ნომერში რა იქნებით? იცოდეთ ეს ლეგენდარული რატიმანდარი ეს ძალის ეს შეხსნა. ანუ კონკრეტასო გადაწყვიტა რომ ესეთი კონტენტი გააკეთოს რაც კარგია მაგასაც იყოს და რაც ცუდია მაგასაც იყოს. ცუდია მაგასაც კაცრად იყო რატო და დაომაყო ვიღაცას აგერ რაც ცუდია გარდ ყარებს ვერ გულებენ. ვერც ის რკინის გასაგები ვერ აღებს იმ ყარებს. ხო კარგი საჭველი აქვს ერთადერთი და სტაფი ძალიან მომწონს იქრა. ხო და მოკლედ მეკობა აი ას. როდის შემიშვება ნომერში მეძინება. დასასვენებლად ვარ ჩამოსული და ფონეში ვსიმარ. გაიღო. დავრუდით. მუსიკო. აა დღეს დალევ. დავლევ, აბრა უკეთეს. Ну, საბოლოოდ გაკეთდა ჩვენი კარები და ესეთი გასაღები დაგვიტოვეს. აბწუხარო სენსორზე არ არის, მაგრამ ამას გავუძლებთ. თავარი არის და ჩვენ რაღაცები მოგვეწონოს, თორე ესეთი არაფერი. ყველაფერი ხარ? რითი? ამ სასტუმროთ. ჯერჯერობით 70%. ჯერჯერობით. აი მთის ხედმა ცოტა იმედი, ალბათ ზედა სართულებიდან ჩანს მთა, ჩვენიდან რაღაცა ჩანს, არ ვიცი. შენ რესტორანი? ხო, აი განა. დავიდეთ. მე როგორც თანზეს მოყვარული, თან პროვეტი გრილზე მინდა. არ გაწინოს, აი ხო, შენი ის რა ქვია, დიდი ბაბუა მაგად მოკლა. კრევეტმა. ხო, გადაცდა და საყვარელი რესტორანი არის, მინდა გითხრათ, აკეთ სტილ. ხო, ხო. კომენტარებში დაწერეთ ხო და ამაზეა. ნახე როგორ არის აცინსინებს, ნიცის ფერფოლებს. არა შეჭამ. კაი, მიდი უთხარე ხალხს, რომ ეხა ყველაზე მაგრად მაინც ღვიძლი გიყვარს იმის ქათმის და ხუჭი და გული მიყვარს ქათმის, მაგრამ ვიღაცა მითხრა, რომ მეც ქათმის გულს და ჭარს დედაცოს არ ეყარებინეთ რაღაცა. აი უშ. რა სანახებ ქათმის გულს? კონდაში არ გიდა? მიდი, გამოტყდი, რომ ამ სიმაღაზის უკალიმალება კარგი ჭამელი ხარ. თუმცა გულღვიძლი უყვარს და ხაში ხაშელი ყავს. არა. ეს დასუ დათურება მგონი და იმღერებს იმას დათო ხუჯაძის და მომართელის და რაღაცებს პავლიაშვილის სიმღერებს. ეხა გოგოები ხო გიყურებენ და აბა ვის გიყვათ შაურმა დაწერეთ კომენტარებში. ეს ბავშვი რა საყვარელია და ხუჯაძეს ვაკი გიყურება. შეხედე რა ის ფორმა მისი შეყვარებული. ძალიან საყვარელია. თქვა? ხურში მოვიდა. რომელი ბავშვია? გავაკეთე. შეძლებება. იქნება. და გადავიდო. მე რა ლამაზი რაღაც მოგვიდა. ნახე. ჩამდე. ისე რა ვიცი, გადაგედო ეს თებში შენთან. აი, წავედით. Let's go. კაი, დავაი ხა არხი გამოიწერეთ. Let's go. აუ, რა ლამაზი არის ესე საერთმე. ეს არის ჩვენი მთისხედი. აჩას. ვიცი რა ჩანს, ჩვენთანაც არ ჩანს. გუშინ გამენ დახნები მიყავით, რა არაფრის ნახვის თავი არ ქონდა მეკრანდა და რატის როგორც ყოველთვის ცხელა და გამომავა ფანჯარა და ცოტა მეწასა. ასე მოდი ახ, მოდი ნახე რა მთის ხედი გვაქვს და მეც ახლა მჯერა რომ რაღაც სასწაულები დაიწყოს და ეს კაი ფაუნა ხარ მაინც ვერ და არ არის ბოჭონ დაილახო მოდიო და გავდივარ და რა შევდო ხეს. აი გაგეცინეთ. ცირკი ხარ ცირკი. ხა იქ ციცილები დაუწერეთ, სამი ციცილი დაუწერეთ, იმის ნიშნად რომ ძალიან გაგეცინეთ. აა ეს ფოტო გადაიღე რა. დაჭირე. რა გადაიღე ფოტოს? ეე. სამოჭედეს ვიდეოს რომ დავდეთ თქვენ და გამოვედით მეგობრებო, ეხლა გადავწვით რომ რაღაცე თამაში ვითამაშოთ ერთმანეთთან და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი იქნება დალევაზე, იმიტომ რომ ჩვენი არც ერთი ვლოგი არ არის ისე, სადაც ჩვენ ან ვინმე ასულს. როგორც ყოველთვის, ესეთი ლოტი შეყარებული ავარჩი. დიდი ხანი არ დავლევია, იმიტომ რომ პრავის აღება უფრო იაფი უჟდებოდა ვიდრე რაღაც ჩაეყენებია სამკულა და რაღაცები, ამიტომ პრავა იღო და ცოტა ხანი ასოს. მაგრამ დღეს დალევს აუცილებლად. მეგობრებო, აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არხი. დალაიქეთ ეს ვიდეო, ზარისხლებით გააქტიურეთ და ჩვენ ვეცდებით რომ მეტი და მეტი ვლოგებიც გადავიღოთ და მალე დასოც იქნება ჩვენთან გადაცემაში. დავლევს ძალიან ძალიან ბევრს. ეს დავლევ. წავიდა ხა დალევა. მოვედით მეგობრებო სახლში და აქ გვაქვს ვისკის ჩიქები, ვისკი. დაიჭირე. მოკლედ ესეთი რაღაცა გადავწყიტეთ. მოკლედ ესეთი რაღაც გადავწყვიტეთ. მიზეზი გვინდა რომ დავლიოთ, ამიტომ ეს ერთ-ერთი რომ არ დაგვეწყო. ეხლა დავდებ Instagram-ზე stories, სადაც პირდაპირ თქვენ
ჰელიკოპტერი. სადაც პირდაპირ თქვენ დაგვიწერთ თუ რა დავალება შევასრულებთ. თუ იმ დავალებას ვერ შევასრულებთ, ან არ შევასრულებთ, სხვა ძალიან მარტივი პირობა არის. ეხლა ჩავწერთ. გაწყობთ? დავამიდი. მაქვს შეგახსენებთ, სანამ მოგწერს ეხლა ხალხი, აუცილებლად გამოგვიწერეთ ჩვენს ინსტაგრამებზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გასვლა გვექნება ესე ქალაქიდან, სადაც გადავიღებთ ვლოგებს. ხო და შეიძლება მივმართავთ ჩვენს აუდიტორიას. მოიწმინე 5 წუთის და დავე. ისინი გიყვართ. მეგობრებო, მოკლედ, ეხლა დრო რომ არ დავკარგოთ, სანამ თქვენ დავალებებს გამოგგზავნით, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ დასალევი მიზეზი გქონდეს, ამიტომ ჩვენი მეგობრები უნდა გავფრანგოთ. ამოვარჩევთ რამოდენიმე მეგობარს და დაურეკავთ. Ну, ამ შემთხვევაში იქნებიან ჩვენი საერთო მეგობრები, მაგრამ ჩემი მხრიდან რა. და დარეკავს დასო, პირველი მსხვერპლი იქნება ოზი. და რა მოგხდეს? შენ რო ჩამოხვედი, არ უნდა მითხრა? საჩამოვედი. საირმეში. და საირმეში. რატი მითხრა, რომ საირმეში ჩამოვედიო და მაგათთან გავიდიო? რატი მითხრა, რომ ჩამოვიდნენო და მაგათთან გავდიო არა? აჰა, ეხა გითხრა ხო? ანუ გამოსულია და მე მეკონა მოდიოდი. ეხა თქვენ ორნი ერთად შეხეთ ხართ და უთხრათ რა გიტრენკავთ ხო? არა. რატი როგორ ხარ? არ არის აქ, ანუ გამოსულია. კაი ხო? ანუ მართლა გამო, ანუ არ არის ხო? რა? არ არის ხო? არ ჩამოსულა. ატრაგებს ხო მაგ ორივე. ხო, ხო. ანუ არ არის. ხო, და კაი დაში დავიჯერებ ჩვენ ხო? ხო, და ჩახელი ხო, მაგრამ დავამარგებ შეშო. ანუ ოზი არ არის. კაი, მოიცნო დაურეკო ხო? მოიცნე, შევდი, შევდი. მოდოს დაიჯერე. ბულს პანიკებში არის. ეხლა ველოდო წარს. ჩემი აზრით არ გამოგივიდა თავიდან მაინც და ჯერ ეს ჭიგერთი ჭიქა უნდა დაიწყო. ანუ თუ დარეკავს, მე არ შე. არ რეკავს. ოზი დარეკე რა. ძალიან დაურეკო შენ. რეკავს აღარცო, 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 აღარცო. ხო ოზი. რაი ბაბარო ხიგებს შეჩემა? რაზე? აუ, ხوارღადაო. მერე? რა მერე ხო? რა მერე? იქართ ახლა გვერდი გვერდზე იღებთ, ხო? ბიჭო, არაფერს არ ვიღებ, მაგრამ აქ ბიჭო, ჩემი ეს იყო მეგობარი რა, მოსული. ჩამოვიდა უბრალოდ, ეხლა დასოსთან მაგას ვერ აქვს და გადავედი, მეთქი ოზი მგონი ჩამოვიდა, მეთქი თუ არ მატყუებს ხოლმე. ნუ მეთქვა რომ მომატყუა, მეთქი ყველა ვიყავი გადასული მეთქი. რა და რა გითხრა შენ? დაგირეკა? თუ რა მოგწერა? თუ რა? დამირეკა შეჩემა. აუ, პიზდეც, რა უთხარი მე? მე კიდე კაუჩი მეკითხა არის ბლელ. მე გეხვეწები დაურეკე რა. ტელეფონი და კამერა წამოღებული მაგდა, რანაირად იმას ხნა. აუ, ოზ მიდი დაურეკე, გეხვეწები რა მე იმას. კაი, ვეღადავებოდი, ან რაღაცა უთხრა, გეხვეწები. გამომაგდებს ბიჭო, ოთახიდან გამომაგდებს, ვაფშე სად დავჭე. მიდი, არიცი რა გიჟია, რა მოაგვარე, კაი, არ მეცინება შეჩემო, მიდი რა გეხვეწები. აუ, რაღა შენა გირჩი იმენა რა, უთხარი რა, მიდი, მიდი. ოზი, ეს მეყარხარ, რეკავს. ხო. Hello. Hi. და კარგად გამოდის, ხო დაიჯერე, შე არასწორო, შე. მომენტში ხო დაიჯერე. ბიჭო, მომენტში დაიჯერე, და ახლა რომ იქნება, ძაა ფეიქი. ხატაკერდება, გვარჯიში. აღარ მტირი ხოლმე. დავა, შევდე კიცუპაკა. ეს დანი. ოზი, გაგიმარჯოს. ოზი, ძმა ხარ. წუპ, მოდი ვარდ. თუ ჩამოხედი და საერთოდ ხარ? იგივე თემა. ანუ
კახი, ტასო ვარ. ხო, ტასო. რაშუებით, რატი მითხა საერთოდ ჩამოვიდნენ და თქვენთან წამოვიდა ეხლა და არა მხოლოდ ჩვენთან ნომერში ტელეფონია გამორთული და ვერ ვურეკავ. ვერ გავიტასო. ანუ საერთოდ ხარ ჩვენ და სალო, იმიტომ რატი წამოვიდა წუპაკა ჩამოვიდაო და უნდა დავხვდეო. ხო, და მე ხარ ინდონ ამერიკა შენთვის მესენჯერზე დრო სადა არაკითხო. თუთმეთუთეს თუთეთს უკანონტერა. არ ჩამოსულა? ბიჭო, არა, რატი შეულოდები. სად ხარ თქვენ? აი რაღაც ბორჯომის მაღაზი აქეთ გვერდება და რა ბოტკა შოხჭაში ყავა. მაგრამ თქვენ წავის. რატი შეულოდებით რა მოვა. ანუ არ მოსულა ხო ჯერ? ანუ ხო, მანქანა წაიყვანა და რო ლოკაცია, ხო, ხო, ლოკაცია, ვიცი. კაი, დაგირეკავა ცოტა ხანში, ერთი გავარკვიო სადა რამდენი ხანია გასული. არ ნერვიულობ, მოვარ თვალი, შეა მაგარი ცოტა. კაი. აუ ცოტა გასული, ძაი ხომ მეძავლიო ეგრევე. კი, აგი ბორჯის კალათი წაგვიდა ჩვენ საერთმეში. ცბა ხარ. აა გაგიმარჯოთ ჩვენ და სამი ერთად. აუ რა ძმა აქვს შია მაგრამ მოდი ძმა მოდი. მაგრამ საჭიროებს აკეთებს დასო. აი ფილმენს ერთად გააკეთებენ სამე და დასო. არ უნდა ბენდო არცეს. აა ძმა მეორე რა კიდე. თუ როგორ არც დაიბრა ეგრე კი აი შემოვედით ბორჯი. ბორჯომის მაღაზია სად ნახავ. ვაუ საღაზო საღაზო. ძმა ხარ. თავიკე. ხორადი. ბიჭო, სად ხარ? აუ რა კაცი ხარ, იმენა ძმა ხარ, ძმა. ფრენკები, ძმა, ფრენკები. რა შევი? რა წააგე, ესეთი რა წააგო დასა. ბიჭო, არაფერი, რავი, აი ხო, საერთმეში ვარ, სულად, აი. მე საერთოდ ვარ, ძმა და რა მომაკეთეთ შეა. აუ ბოლ ბოლ. დავაი, ძმა, შენ სათხეზე რო თქვით აქ ლოგში? გენაცვალე, ძმა, გენაცვალე. აა ჩემი кай იყო. აუ არ ვიღებდი თურმე. გადადა ჩემ. ვაა кай იყო. აბა ეხლა ნახოთ უკვე ალბათ დაგვიწერდნენ, ხო? თუ გოდიკი და? აი აიება. кай ეხლა რა ვქნათ, აბა? ეხლა რა ვქნათ და დაურეკავ შენ ძმას და ეტყვიო კატონი გავყიდოთ 400 ლარად იმიტომ სამწაფო ფული გჭირდება. ცოტნე. და რაშო, თამაშო. ბიჭო, მომისმინე. კარჩი, ფული მჭირდება ძალიან მაგრად ეხლა რა. გაიგე? რა მჭირდება რა, კარჩი, შესაკრავი მაქვს, რაღაცაზე დამაჯარიმეს რა, 10000 ლარი მაქვს შესაკრავი და. გეხოცები კატას ფოტოები გადაუღე და დადე რა. აი, არ გაგიგე. ჩაო, ფლავდი. ე ბიჭო, ძმა, ხარ არში იმჩნიო მაინც, ამყევი რა. კარჩი TikTok-ი გადაიოსო რა, გადაიოთო რა და მოდი ეს რაღაც გავაკეთოთ. ის რა ჰელიკოპტერ, ჰელიკოპტერ ხო? გავდივართ ახლა აი აქ ფოიე თუ რა ქვია. მას და ერთი ბოლო და მეორეში ტრიალით ჩადგა. ჰელიკოპტერ რა? კამერებში ვინც ყურება რა უნდა თქვა? ეგაც დადებს თავის TikTok-ზე. თე თარგორ ქერი. კარი ბიჭო, აკვიკეთე გასახები. აუ кай, ხოლღაც დავრჩი. ამი ხა კიდე იმას რა დავწა. кай, ტრიალ ტრიალი წადი ხა დავწა. მიდი. ჰელიკოპტერს მეც გააკეთებ ასე. ჩადი და გასა უთხარი გასაგებზე გვაქვს თქო. 17. ეხა აი მინდა და გადავტრე. ეხა დაცო ბიძია, შევა და გაგვიღებს. მადლობა. აი, მადლობა ძალიან დიდი. ის რა დაგვიმართა, ხო არ გავწავ. მოკლედ ეს კარები ჩავეკეთა, ძალიან გაგვეწელა და ახლა ზრია რა გასაგზელებას ცოტა ხანი წაუძინებთ, ხო ეგრეა, შემოხედე გოგო. ხო და დანარჩენს უკვე ხვალ გავაგზელებთ ღვინით. მეგობრებო, მოკლედ ახლა დასო არის TikTok-ის ლაივში რა და ესე უცებ მოვიფიქრეთ, რომ აი ეს რა არის, ხო ეს რვა წკაპუნებენ და ვინაჯობებს. ახლა მეც ჩავერთვები ლაივში და ნახოთ ვინ მოიგებს და რაღაცა დავალება შეასრულებს წაგებული რა.
გამოწევა მიღებულია. ჯერჯერობით მიგებს ას რაღაცა ხმაკ. ბლოგში თქვენი სახელები მოხდება თუ ჩემთან გადმოხვალ და ხმას მომწევ. ო, გადავასწარით. დასო რა სახით ხო? 240 228 არის. დააჭიეთ ხო? მომაგებიეთ მალე, მალე. მალე. თე მოკრო. ჩემთან გადმოხვალ და აწყო. მიდით, მიდით. აი ეგრა. იას! გადაიღე ლუზერო. აი ესე. რემა ჩტოჭე? დასოს მოუგოთ ერთი რა. რა ჩვენეთ YouTube-ის ზალა. რა გაიჩი? მოვიგე გოგო. არ მოგებულა. შეგატიშე. გატიშა რა არასწორია. შორდებით. მესამე დაიწყო. მეგობრებო გადადით და დასოს მოაგებინეთ რა და რაც არ მეყოს მედავლებ. ვაფშე არ ჭირდება შენ დათქმები. მიდით და მოაგებინეთ ამ დებილს. ო რა გამაცნობთ კოჩ. კოდი ლაის რო გავთიშო და მირხიო. რატო მირთხა? ნუ მირთხა. შენ ინსტაგრამს ამოანათებს, დავაი. არ უნდა ეთამაშოთ YouTube-ებს, ეს TikToker-ები. ასუნა. კაგი მარჩო შენ. ხვალ ხა. მე დიამნე ეს არ ჩაისვას. ვაი მე რა გააკეთე. ხვალამდე. კატენდა რაც ნახევარია დასოს ძინავს გაგუდულს ამას გაუღვიძებ ჩვენი მთის ხედი ჩამოთ წავედი დინარის ხედი ჩვენი საჭმელი ოთახი წინდა ჩვენ რაღაცები ო დღეს დიდის გოგო ხაია ომლეტი ბლინები ვიჩინა სოსისი წავედი ჩამოთ მოგრებო გამოჩნდნენ ირმები ირმები. თუ ადრეს ყובה. დაკიდან მე რა წავარ ციკლაინზე. მეგობრებო, ის დაგვაწყო რა დღეგვერ ნახებინა როგორი არის, სახს უტყი არის. რა დაგვაწყო ჩვენ სპირულად გავიდეთ. საერთოდ ჩვენ სპირულად. არა, ძალიან ისეთი კაი სასტუმრო არის. მე მომწონს პირადად სასტუმრო. 2-3 დღე ძალიან პროდუქტიულად დავისვენე და გამოვიყიდე ხა წავალ ციკლაინზე. ციკლაინი გადავიხადეთ, 9:00 საათში ავტობუსი აგვიყვანს და ჩამოგვიყვანს მე რა ისევ აუცილებლად ვეცდებით რომ განახოთ ეკადრები რა თქმა უნდა თუ შეიძლება. აბა დასო რა თქმა უნდა, თავის ამპლუაშია. ჩუგა. ნახე როგორ გაუხარდათ შენი დანა. ხო ალბათ ბევრი არეფერება ხოლმე. აუ, ირმები გაიჩიტნენ, რო ვეძებს. წამო მივიდეთ. აქ აქ მამა ჩემს ფოტო გადაგულებ, უცნა გადავიღო. ეს მამა ჩემს ფოტო ბავშვობაში. დააუცილებლად გადავიღებ მეც ახლა. დავე, წამო და სულ. იურია ჩემი შვილიც გადაიღებს აქ. სიო? იო? სიო? აი ეს არის ციფლაინი. აბა, სავარაუდოდ აი ეს არის. აი, იქით. ეხლა პარაშუტზე ვიჯექით. ماشي როგორ იყო ცხოვრებაში რაო? ეს რაღაც არასდროს არ გამიკეთებია, ხო? ესე ცხოვრება გეკეთები. ზოგადად სიმაღლის ძალიან მეშინია მე. მეგობრებო, როგორც ვიცით, ჩვენ დავმეგობრდით კომპანია კროკობეთთან. ყველა აუცილებლად გაიზრდება ხარისხიც, აუცილებლად იქნება გათამაშებები. ვიზები თქვენთვის, ახალი პროექტიც ემატება და ბევრ სიახლეს გვირდებით ნამდვილად, ვიდეოებიც უფრო ხშირად დაიდება, ამიტომ არხიც გამოიწევთ აუცილებლად, ზარისგილაკიც გააქტიროთ, რომ არ გამოგრჩეთ, იმიტომ რომ ბევრი რაღაცა შეიძლება დასტრებაზეც იყოს. ახლა კი ველოდებით ავტობუსს და წავალთ ზიპლაინზე. ოპ, მოვიდა ავტობუსი. მოდი ვისაც მაგაზე ძალიან შენია იგაუშოთ პირველი გაუშოთ თორე მარტო მე მაგას დაგავან აკეთებდი არ მაგერ მოდი ო ძალიან სტრაფა ჩადის ანუ 35-40 კილომეტრ საათს ჩხერეთ მიდის რა წორაზეა დამოკიდებული მოდი თუ ვიათ ხენ წადი სათვალე ხან მომძვრე აჰ წინდა ხდება აა სამოწვა გეშ არის რა თქვენ და ეს თუ უღეთ დავა შოთ აი რა დავა დავა აი კათვილი არის 120 კილოზე რო ეხლა დავიკელი კაკრას რომ წადა და მეძავი აი და სწორზე ხარ რა მე შემთხვევა ხო არ ყოფილა რომ ჩავარდინდა დაიში ესაც ეს სულ აი ეს ჩათიშინია ტელეფონი არა მოგივარდე სან რამე არ გინდა? 3 2 1 ხვალ არა შენ არა ვარაჯერა ნოდო 3 2 1
ვაი მე ჩემი მაგარი მეშინია. ვაი მე ჩემი. აი მე. ძალიან მაგარია. ძალ. მე დი ამას არ შევეჯახები, არ შევეჯახები. ვაი მე. ვაი. Я думаю, вот и мне тебе сегодня шило. Ай, ай, пиет, ты тоска кидай. Шесть я багарю купила. Эс რამდენი მეტრი არის? ეს არის 300 მეტრიანი. ზედა? ზედა არის 500 მეტრიანი, სიმაღლე არის 120 მეტრო და ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ზიპლაინი არის ამიერკავკასიაში. დიდი ხანია აქ მუშაობ თქვენ? თქვენს ერთი წელი არის. სახელი? გიო. მადლობა. აქ თუ ჩამოხვალთ, მეგობრებო, ბიჭები, არიან პროფესიონალები და დაგეხმარებიან ყველაფერში, მაგრამ ერთხელ მაინც ღირს აუცილებლად. არა. აბა როგორ ახალ? ხო ხარ კარკად? მე რაღაც აღარ მიდი. აბა როგორ? ყველაზე მაგარი გასულა გეშინია და მაინც ეშვი. ანუ პირველი მიდი ხა, შენ მეორე მოდის ეს. 3 2 1. ვაი მე. აი! გამოიწერეთ არხი, არხი გამოიწერეთ. მადლობა ძალიან დიდი. კარგად. ჩუგა. მოდი, ისი დაიშე. ხნა ეს როგორც ყოველთვის და ეს кайღო ხო ჯარტკი აღლე ინხელები ჰა ეხა რა ვშობით გადაუღო ლამაზად და ასო მოდი ეს რა არის მართლა თელიგზე ეგრე იყავდა აი ესე მიყურებს ხოლმე ხჭდა რასაში მაგრად ჩანხარ გეუბნები ეგრე გამოგაჩენ ფოტოებში აა ხო ინსტაგრამზე გამოგვიწერეთ ამოანათებს აი აქ როგორ მოგდეს? მოდი. ხოლი გაქვს? რა დგინდა? საწმენი რა უყიდო. წამ დავი შევი. მოდი. მე კი მოვალ, მარა წავა ეს. მოვიდე? იპოვი? აი. და წავი და ჩვენ ზუგა. საერთოდ ვირმე თუ ნახავთ ფოტო გადაუღეთ და მოგუნიშნეთ ხოლმე. მაგარი ტასოს ზუგა. ხო, დას. ტილი ტილი დრალივა. დრალივალი. ესე მე პროხედილი. ან Антошка, Антошка, пойдём копать картошку. Антошка, Антошка, пойдём копать картошку. Ту-ту-ту. Тили-тили. Трали-вали. Трали-вали. Это мы не проходили, это нам не задавали. Парам-пам-пам. აუ რამდენს დაგამთქნარეთ დაწერეთ კომენტარებში გეხვეცებით რა გულია რა დაგამთქნარა აუ ეს დავამთქნა ზავეს დავიცნეს გუსი გუსი გაგა ხა ეს ხეთიჭი მე დატატა დატატა საირმეში აწლეულის მანძილზე ასეთი რამ არ მოხდარა ირმები გამოვიდნენ ქალაქში წამოყევით წამოყევით და განახთ და განახთ აი ჩვენი ირმები გადამიღე რატი ისე რომ არ გაიქცნენ რატი ისე გადამიღე გაიგინე ვითომ ბედნიერი ხარ და მძიმეა ცოტა აჰა იპო აგე ცუდა ხო ანთი ჩვენი შავი ვერ იპოვეთ დაჭექი კი კი ეს მის ეს ბევრი მეც იმიცებს, მაგრამ მე მუცელი ეთქმები რომ გადავაკეთე. მაგაზე ბედნიერი შენ ხარ. შენია. წავედი. წავედი. სიო, კაინა, ჩემს ამაკოტრიალდა. კაი, წავედი ხა, სიო, პაკა, შემდეგ ჩამოსვლაზე განახავ. ან ჩვენი გამომწერებიც ვინც ახეთ მოხდება, აუცილებლად უყიდეთ და აჭამეთ საჭპრელი. აუცილებლად ყველა ძახსდა აჭამოთ საჭპრელი. სახელები რა დავარქვათ? შავკუხა.
Adios. Კარგად. მადლობა. იცით საჩუქარი მოგწეს. ძალიან დიდი მადლობა. იცოდნენ ხო ჯელიბონი როგი ყარდა? ჰა? მადლობა ძალიან დიდი. თუკა კოხოზენ მოგწერა, ზიპლაინზე დაკვატეჟებ ნახეთ თქვენ უკვე. ზიპლაინიდან რო ჩამოვი, რო ჩამოსრიალდით თუ რას ქვია მაგას და ალბათ ერთ-ერთი ძმაც, ხო? კი. იქიდან ძალიან დიდი მადლობა, მართლა ძალიან кайი მომსახურება იყო, ძალიან გმოყოფილი ვარ და მაგის გარდა ეხლა აგეკ რამოდენიმე ადამიანს შეხვდა, ვინც გვიცნო, მოგესალმა ასე შემდეგ და ერთ-ერთი იყო ეხლა ლანჩხუთიდან ბიჭო ესეთი ჯელიბონები გვაჩუქა ბიჭმა ლანჩხუთიდან ძალიან დიდი მადლობა. მართლა ყველგან გძნობთ თქვენს პატივისცემას, სიყვარულს და რა ვიცი მაქსიმალურად ვეცდებით რომ არ გაგიცრუოთ ეს ყველაფერი და სულ უკეთეს და უკეთესი ვიდეოები და რაღაცები შემოგთავაზოთ მოკლედ რა. ძალიან დიდი მადლობა. ხო ეგრეა. ნახე როგორი გახარებულია შეკ. ახლა ბასეინზე ხوار წავიდეთ. წავიდეთ ამ ნომერში და მე შორტი მოხდა ჩავიდეთ. ცა ახლა ბასეინში მიდიოთ. მე თქვენთვის ტასოს ახალი მანქანა არ მინახებია. რა როგორი კუსკუსა მანქანა იყო. პირველი მანქანა არის დასახიძის. სავარაუდოდ ეს არის, არ ვიცი, ნახოთ აბა. ოო, როგორი ხალათი მომწეს. ოო, რა кайია. წავიდეთ ახლა ვიჭუმბალავთ და მე დაგიბრუნდებით. აია, თვილია. ასორებს ფანშე როგორ კი ყარცი თებო ძალიან кайი ხო ამ ზოგადად ძალიან кайი არის ეს თბილი აბანოები მე პირადად ძალიან მომწონა ეხლა ნენელა აუბარგდები წავალთ სასტუმროში ერთხარ და რა ქვია შეიძლება ცოტა დავლიოთ და ბალუკა გავეშურებით თბილისი ყველასაც მოუსწარეთ ეს ღომი არის ბაჟე ცირვაგია მაშინ მოვედი აბა აქეთკენ ესეთი რა ცალათი აქ კაბაბი არის. ეხა მივერთებ და ავალთ ნომერში. გათენ დამეგობრებოთ. ეხა საჭმეზე ჩავალთ. მერე ნელა უნდა დაავიშოთ უკვე თბილისისკენ. ძალიან სტანდარტულად ესე მივერთებ და კაბილი ბლინი და ვიჩინა ერთად დაია. აჰა. ავლაგდით და წავედით ეხლა თბილისისკენ. ეხა ხანძენია. მოვა ეხა ჩემი მანქანა, ჩემი ტაქსი. ტასო ტაქსი მოვა ეხა. აი კიდენ ჩამოდის. აი აი კიდენ ჩამოდის. წავედ. მეგობრებო, ეს ტასოა მანქანაში. წინაზე იყო ტასო ტუალეტში. და რატის შემოსასწორში? მოკლედ მეგობრებო, გამოვედით სასტუმროდან და დავეშვებით ახლა თბილისისკენ. ამან რა თქმა უნდა ზაღლი იპოვაქ და ერთობა. მოკლედ ვიტყვი, უცებ შევაფასებ. წინაზე ვახსენეთ თურქეთის სასტუმრო და მაგ სასტუმროს მე. თავი რაც ყველაზე დიდი მინუსი იყო ჩემთვის იყო პერსონალი, სტაფი და აქედან გამომდინარე მე მაგ სასტუმროს დაუწერ 8 ქულას ალბათ ან დაჟე 7 ნახევარს. ნუ დანარჩენი ვიზუალი რაღაცა კაია, მაგრამ ჩემთვის მაინც პერსონალი არის ძალიან ძლიერი მხარე რა, ესე რა ვთქვა რა. ნუ რა თქმა უნდა არ ვაფასებთ პროფესიონალურად, არ ვარ რაღაცა ძალიან ისეთი პროფესიონალები ამ საქმეში და რაღაცა, მაგრამ ნუ ვიცით უბრალოდ რა მოგწონს, რა არ მოგწონს და მაგ ყველაფერს ვამბობთ. არაფერი განსაკუთრებული და მიკერძოებული და ასე შემდეგ რა. ნუ ჩვენი მუღამი ესე რა ვთქვა ზუსტად ის არის, რომ თქვენ ვთქვათ სიმართლე რაც არის რა. რაც შეეხება ხა საირმეს, მე პირადად ძალიან მაყოფილი ვარ. ძალიან ვისიამოვნე, ანუ კარგადაც დავისვენე, ზუსტად შევირგე ის 3-4 დღე, რაც 3 დღე უფრო სწორად, რაც მინდოდა რომ შემერგო კარგად და ძლიერად ჩამოსულიყავი. რაც შეეხება საირმეს, ჩემგან ну кулас болос ვიტყვი მოდი ესე დავიწყებ პირველი წეგანაც ვახსენე არის თავარი ზალა სტაფი მომსახურე პერსონალი და დიალური მომსახურეობა მაგ მხრივ ჩემთვის ანუ ძალიან მაგარი არის ძალიან ორგანიზებული ძალიან ესე ანუ სტრაფად აგوارებენ რამე პრობლემა თუ არის პრობლემა რა თქმა უნდა ყველგან შეიძლება იყოს ნებისმიერ სასტუმროში ყველგან რაღაცა ხდება მაგალითად ჩვენ მქონდა ისეთი პრობლემა რაღაც ანუ კარები ჩაგვეკეტა ჩავლაბრული მექანიკური პრობლემა იყო მაგრამ პერსონალმა ძალიან მალე მოაგვარა ეს ყველაფერი ყოდანერჩენი საკვებიც კარგი იყო ოდნალ ყველა ყובהზე ცოტა რაღაცებს შევცვლიდი იმიტომ რომ ასე თუ ისე გავდა ერთმანეთს საკვები მაგრამ ნუ ძალიან მრავალფეროვნება დიდად ვერც იქნებოდა ფიზიკურად რას ფიქრობ შენ? იმიტომ რომ ძალიან დიდი რაოდენობის ხალხი სტუმრობს ესე რომ ვთქვა რა. დანარჩენი ნუ მარკეტინგს საღოლ მართლა ანუ თის ხედზე მაგრად გამეცინა მაგრამ ნუ პირველი სართულია ცოტა იჩაგრება მაგ ხრი მაგრამ ზედა სართულებს რო შევხედე მართლა თის ხედი იქნება მე მაგრამ ნუ ჩვენთან ალბათ რაღაცა ის იყო რა ქვია ხის ხედი რაღაც
რაღაცა ცოტა ისეთი რა. დანარჩენი რა, მე ვიცი ამ მომნე ძალიან გამიხარდა, ნუ რეკომენდაციასაც რა თქმა უნდა გავუწევდი რა. ანუ გავუწევთ უნდა ჩამოვიდეთ და ათვალიეროთ. ნუ მე მეორეჯერაც ჩამოვიდოდ. ზიპლაინის მომსახურება და ეს ბიჭები ძალიან მაგარი ბიჭები არიან, სპანცენტრიც ძალიან მაგარია. მოკლედ, ჩემთვის ამ სასტუმროს ალბათ 9 ქულა რა. აი, თან ესე პირველად ვაფასებთ, სხვა სასტუმროებში კი ვართ ამყოფი, მაგრამ არ შეგვიფასებია, ესე რომ ვთქვა, მაგრამ ნუ ეცდებით სამომავლოდ აუცილებლად შევაფასოთ ხოლმე. ამ სასტუმროს 9 ქულა ვიტყვირო, ანუ 10 ქულას ალბათ შეიძლება ვერც ვერავის ვერ დაუწეროთ, არ ძალიან უნდა გაგვაუცონ ალბათ. შე რა სიტყვე? ფასთან შედარებით, ის ფასი რაც არის. ხო, ანუ ფასთან მაგას გულის ხო? მართლა ძალიან იდეალურია. იდეალურია, მართლა ძალიან კაია. კი, კი, კი. და დაახლოებით დაგვიჭდა 700 ლარამდე 3 დღე, თავისი კვებით და ყველა. სამჯერადი კვებით და ნუ ყველა ფრით კი. ძალიან კაი, ანუ ფასთან შედარებით, ჩემი აზრით, კაი არის. 1+1 და ნუ რა თქმა უნდა აუზიც 10 ლარი გადაიხდა. ხო, რაღაც ანუ მინიმალური არის. ძალიან კარგი აუზია, ძალიან თბილი წყდა, ნუ ძალიან სასიამოვნოა. მოდი ხე კრიტიკოსი ტასო რა სიტყვის მოусმინოთ. პირველი მინი ბარს აქვს სასწაული ფასები, რაც რეალურად არ უნდა კონდეს. წყალი 4 ლარი და პატარა ნაცის შოკოლადი 5 ლარი როც აღეს, ანუ ცოტა ძალიან ბევრია რა. ხედი, რატიმ უკვე გამოხდა ყურადღება, სტავზე რატიმაც გამოხდა ყურადღება, ნუ სტაფი მართლა ძალიან კარგი ყავთ. ხო, ნომერი სისუფთავე, პირველ რიგში, ანუ ძალიან ციკიანი ვარ სისუფთავეზე, ჩემთვის თავარი ეგ სასტუმროში იყო, რომ შევედით ნომერში. ბოლომდე არ იყო დაალაგებული, ჰაუსკიპინგი ცოტა დასახვეწი გაქვთ. ნუ ეგ არაფერი, ყველგან ეგ პრობლემა მაქვს მე პირად, იმიტომ რომ ყველგან ესე ვაკვირდები, ყველაფერს და ესე წმინდა. დანარჩენი კარემ კაცრი. კაცრი რატო არ სისუფთავე მიყვარს ახლა როცა მიდიხარ თანხა სიხდი რაღაც მომსახურებაში. უნდა დაგახვედრო სუფთა ნომერი ყველგან. თურქეთშიც ეგ პრობლემა მქონდა და კიდევაღამ გამოვაცვლიდნენ მაგის გამო ნომერი. ქულა 8 ქულა. ჩემგან 9. საერთო ჯამში. დიზაინი აქვს ძალამას. მეგობრებო, მოკლედ, ჩემგან და ტასოსგან, ნუ საერთო საშუალო არითმეტიკული გამოვიდა, ანუ ამთელი 5, ხო? ძალიან მაღალი ციფრი არის, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ნახავთ თუ რამე არ მოგეწონება იმასაც ძალიან თამამად დაუწერთ დაბლ ქულას, არც მაღაზე არ არის პრობლემა. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო, რომ ვიყურებდით. აუცილებლად მოიწონეთ ეს ვიდეო. არხი აუცილებლად რომ უნდა გამოიწეროთ ეგ ყველაფერი, იცი? დარეზღილაკიც გააქტიურეთ და ეს კიდე არის ლამაზი ტასუნა. დაგიბრუნდებით მეტი და მეტი ვლოგებით. აბა ჰეთ, აბა ჰოთ.